თინა ბოკუჩავა 2012 წელსაც ამბობდა, რომ რუსია ეს კაციო, მაგრამ თქვენ გჯეროდათ? აი რას აკეთებს როგორც პარტია? კობახიძე რო ამბობს, რომ მეგობარი აქტი მოკვდა და დაივიწყეთ, ესე არ არის. ერთი არის ბრიტანული სანქციები, ერთი ამერიკული და ევროკავშირის სანქციები. ეს არის ძალიან დალაგებული და აკადემიური პასუხი. ჩვენ ენაზე გეტყვი, რომ შათლახმა გვარამიამ წაგვართვა ხმები. და რომ რა მოხდა მიშა? რა მოხდა? ღალატს ქონდა ადგილი. ფიქრობთ, რომ არის რაღაც შანსი, რომ შეიძლება ციხეში მოკლან სააკაშვილი? სიკვდილის რისკი იზრდება ძალიან მაღალი პროცენტი, 50%. რა რაღაცა რო არ მოეწონებათ ხოლმე, რო შემომივარდებიან ეს ნაცი ქალები. შვილები სამსახურიდან გაუგდეს, ემუქრებოდნენ მათი დაჭერით. ჯერ ბატონი ბიძინა აკეთებს კარგ ოპოზიციას, აცადე და მერე იქნება სამართლიანი არჩევნები. გიორგი გახაია იჯახის რომ მუშაობ რომ რაღაცაზე. არაფერზე არ მუშაობს. ვინმე ხვდება, ვის პოლიტიკური თავშესაფარი რომ მიეღო, მაგაზე მუშაობდა. მე მაინტერესებს რა გავაკეთო, რომ ტროლებმა ნაცი აღარ მეძახონ. არ მევასებით, ვერ გიტანთ ნაცებს. ლეღვის ფოთლის როლს რო ასრულებდა, ჩემთვის იმ მომენტში ცხადზე ცხადი იყო. ვთვლი, რომ ეს არის ივანიშვილის მხრიდან რაღაც დასავლეთის ყურადღების მიქცევის მცდელობა. ეს ეხა რასაც ვლაპარაკობთ, ანუ წესით ხო ქოცებისთვისაც მისაღები უნდა იყოს, ანუ ამას კომპლიმენტად არ მივიღებ. როგორ არა კომპლიმენტი? რუბიოს გადავეცი მე პრეზიდენტი სააკაშვილის წერილი პირადად. აუცილებლად შერიგებისკენ უნდა წავიდეთ, არა მხოლოდ ახლები, არამედ ყველა, ვინც ამ ბრძოლაში ვართ. უფრო დელიკატურად სვამთ, მე მგონი ამ კითხვას, არადელიკატური ვერსიაც მომისმენია ამ კითხვის. როგორ აბა მიდი.